შაბათი მარშის დღეა. მე გამოვდივარ, რადგან არ ვეგუები ქართველი ხალხის პროპაგანდით და ქიმიური იარაღით მოწამვლას. შაბათი მარშის დღეა და მე მოვდივარ იმის დასაცავად, რასაც ვემსახურები 25 წელზე მეტია. ეს ჩვენი ქვეყნის უმაღლესი განათლებაა. ყოველ შაბათს მე აქ ვდგავარ ჩვენი სტუდენტების აწმყოსა და მათი მომავლისათვის. შაბათი მარშის დღეა. მე მოვდივარ. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველანი ერთად ვიდგეთ ჩვენი და ჩვენი თანამემამულეების მომავლისთვის. ყველა მამულიშვილი ვალდებულები ვართ მივიღოთ მანიფესტაციაში მონაწილეობა. მოვიხადოთ ჩვენი ვალი მამულისწა და ერის წინაშე. შაბათი მარშის დღეა. მე მოვდივარ, ვინაიდან არ ვეგუები და არ შევეგუები უსამართლობას. არ შევეგუები ქართველი ხალხის ჩაგვრას. არ შევეგუები საქართველოს მოქალაქეებისთვის ქმრის მიცემის უფლების ჩამორთმევას. შაბათი მარშის დღეა და მოვდივარ, რადგან სინათლე არ ჩაქრეს. მოვდივარ, რადგან თანამებრძოლებს მხარი გავუმაგრო. შაბათი მარშის დღეა და მე მარშზე გამოდივარ იმისთვის, რომ რეჟიმის ტყვეებს ვაჩვენო ჩემი სოლიდარობა და ვუთხრა, რომ სანამ ბოლო მათგანი არ დატოვებს საპყრობილეს, ჩვენ არ გავჩერდებით. შაბათი მარშის დღეა, გელინ 7 საათზე ფილარმონიასთან.